სიმღერის დროს ძალიან ნერვიულობდი, იმიტომ რომ ორი ემოცია მქონდა, ერთი იყო რომ უნდა მიმღერა კარგად. ძალიან მაინტერესებს. და მეორე ემოცია მქონდა ის რომ უნდა შემომეტრიალებინა მწვრთნელები. Браво. ძალიან მინდა რომ იყო ჩვენ პროექტში და იყო ჩვენ. ბევრს აღარ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ორკესტრით ისე იხიბლებიან რომ ყველა იხიბლებია. თქვი ეხლა, ხო ჩემ გუნჩი გინდა რომ წამო. ეხლა გადავწყვეტა რომ ვიყავ ნიაზის გუნჩი. ვა! ნიაზ, ოჩა. ფანტასტიკური გადაწყვეტილება. სიმღერა უკვე მთავრდებოდა და ანუ ვფიქრობდი რომ ერთი როგორ ვერ უნდა მოვატრიალო, ერთხელ ძალიან ნერვიულობდი, მართლა ძალიან განვიცდიდი და უცებ რაღაც სასწაული მოხდა. და უცებ გამიახე ნიაზი. ნუ ჩემ სიხარულს რა თქმა უნდა საზღვარი არ ჰქონდა. ნაი! ო, გიოჩა. ჩემი გუნდის წევრი. ბრავო. ძალიან მაგარი გოგო. დიდი მადლობა შენ. თაკო და ხატია ასრულებენ ჯენის ჯოპლინის მეიბის. აღმეგობრდით ახლოს ვართ ერთმანეთთან, მაგრამ სცენაზე და სიმღერისას გვაქვს რაღაცა ტოქეობა. თავისთავად. ეხა თავიდან დავით. მომწონს ის რომ ვოკალურად აი აბსოლუტურად განსხვავებული ტემბრი აქვს ორივეს და ისე კარგად დაჯდა მათი დუეტი. თაკო მიცის ხოლმე ესე რომ ხარეთ არსენეს შემოგხედავს და ეს გეჩხუბება რაღაცა და მე შენც გააქ რაღაც ის რომ შენც უპასუხო და პასიური პრინციპში არავინ არ ყოფილა რაც მთავარი ეგ არის რომ აი აქტიურო ამ შენ მოცემულობაში მაქსიმალურად ეცადო რომ რამე ახალი იყოს არი გრძნობა საერთოდ მუშაობის პროცესში, რომ აი ერთ უფრო აქცევს ყურადღებას ან ერთშევა მაქსიმალურად ხო ძალიან თანაბრად ხდება და წარმოადგენა არ გვაქვს რა სიზამს ის. აი ძნელი ასარჩევი იქნება ამ შემთხვევაში ვინ უნდა დატოვოს ნიაზი. ვფიქრი რომ იმაზე უფრო ნერვიულობ, რომ ძალიან კარგად შევასრულო ეს სიმღერა. წვრთნელი იყოს თმა ყოფილი რა არჩევანიც არ უნდა გააკეთოს მან და შემდეგ უკვე რა მოხდება ამას ვნახავთ სცენაზე. მედია ეგატაო. Rings aus ერთი გამარჯვებული და მე შევეცდები რომ ის გამარჯვებული მე ვიყავ. Rings-ს შევხვდებით. მოემზადეთ ნიაზის გუნდის ბოლო რინგი იწყება. ქინქლაძე
გოგო იყო ახლა დგას რინგზე. საინტერესოა რა გადაწყვეტილებას მიიღებს ნიაზი, თუმცა უნდა მოვისმინოთ სხვა მწვრთნელების აზრიც. სტეფანე, მართლაც რომ ვაუ, აი ესეთი დუეტი იყო. ვაუ, ტექნიკური თვალსაზრისით კი არ იყო, აი მუხტის დახვეწილობის, პროფესიონალიზმის, ადამიანობის, გაგების, რაღაც სადღეგრძელო გამომდის, მაგრამ ძალიან კაი იყო რა, ვაუ იყო ჩემთვის ემოციურად. ამ შემთხვევაში მე ნამდვილად ნიაზის ნაგვილად ვერ ვიტყოდი, რომელი უნდა დარჩეს, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვადასხვა პროექტი დგას ჩვენს წინაშე, რომლებმაც მოახერხეს ისეთი დუეტი შეესრულებინათ, რომ ყოფილიყო იდეალური ჰარმონია ამ ორ შორის. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა აი ამ დუეტისთვის. დიდი მადლობა სტეფანე. ნიკოლოზ გისმენთ. თქვენი რინგის დროს ჩვენს თავებშიც იყო შინაგანი რინგი, აი აზრი ხო წინასწარ ხო ფიქრობ მე რომ კომენტარი თქვა და ამიტომ სიმღერის დროს სხვა ტელემაყურებელი თუ სიამონები თუ სმენს ჩვენ შრომობთ ამ დროს ჩვენი წილი შრომით და წვალობთ ხო და აი ამ წვალების დროს პრიორიტეტი მე ვერ გამოვყავი ორივეს მინდა გისურვოთ წარმატება და გამარჯვება დიდი მადლობა ნიკოლოზ სალიო შენ რას გვეტყვი ესე იგი ერთ-ერთი იმას დავამატებ რომ ბლუს ხანაერი სიღრმე ჭირდება და დღეს ექსიღმე ვიგრძენი ორივესგან და დიდი მადლობა ჟურნალტელი მივლიდა და ძალიან ვამაყობ თქვენი დიდი მადლობა. დიდი მადლობა სალიო, მადლობა მწვრთნელებს და ნიაზ. მეც უნდა სანამ საბოლოო გადაწყვეტილებას გვეტყვი შეაფასე ეს ფანტასტიკური დუეტი. ეს ის შემთხვევაა ნახდეთ რაც სტეფანემ თქვა რომ მართლა აი თანაბარი კარგი ორი მუსიკოსია. ყველა იმ კრიტერიუმით, რაც მანამდე ჩამოვთვალე პრინციპში რა. დაწყებული იქიდან დამთავრებული ბოლომდე და აქ უფრო ალბათ გაგრძელების საკითხია ამ პროექტის თემა და რაღაცნაირად აი ამ ამბიდან უფრო უნდა გამოხვიდე ადამიანი, ვიდრე რო თქვა რომ რომელიმე სიტყვა ჯობია საერთოდ მუსიკაში ფრთხილი სახმარია. არა მარტო, მაგრამ ნუ განსაკუთრებით მუსიკაში. ამიტომ მადლობა კიდე ერთხელ ორივეს. ნიაზ. მოემზადე გადაწყვეტილების მისაღებად. თაკო. რას გვეტყვი ნიაზ? ნიაზ. ვინ რჩება შენს გუნდში? ჩემს გუნდში დარჩება თაკო. ხატია. და ნიაზის გადაწყვეტილებით ნიაზის გუნდში რჩება ხატია კინქლაძე. ხატია გილოცავ. თაკო, მადლობა კიდე ერთხელ. სრულდება, რა თქმა უნდა, ცხოვრება გრძელდება და მე ვაგრძელებ ჩემს საქმიანობას. მადლობა თქვენ, მადლობა ბენქს, მადლობა პედაგოგებს, მადლობა ყველას. მადლობა შენ. მადლობა თქვენ. გავაცილოთ შენიდან თაკო ანანიკიანი. თაკო მაგარი მომღერალია, მაგრამ უფრო ექსპერიმენტატორი აღმოჩნდა ჩემ თვალში. ოო, აი არაფერი. რა თქვი ხარ?